თუ სტუმრების გაუცება გინდათ, ეს ნამცხვარი აუცილებლად უნდა შეინახოთ. ამ რეცეპტს ძალიან ბევრი ელოდებოდა, ამიტომ დღეს ერთად მოვამზადოთ უგემრელესი ოპიუმი. არაჩვეულებრივი და უნაზესი კრემით. პირველ რიგში დავიწყოთ კრემის მომზადება, რადგან მოასწროს გაციება. დაგვჭირდება 1 ლიტრი რძე, ცოტა შევათბოთ. ახლა გადავიტანოთ ყველაფერი მშრალი ინგრედიენტები. დაგვჭირდება 150 გრამი შაქარი, 60 გრამი ფქვილი, 45 გრამი სიმინდის სახამებელი, 1 ან 2 შეკვრა ვანილი. კარგად დაურიოთ და დავამატოთ 3 ცალი კვერცხის გული. დავასხეთ თბილი რძე. შემდეგ კი გადავიტანეთ საწურზე, ზედმეტი რომ არაფერი გაყოლოდა. ახლა გადავიტანოთ გაზზე და ვურიოთ გამუდმებით. დაახლოებით 10 წუთამდე ალბათ ეყოფა. მაგრამ კრემის დასრულების საბოლოო შედეგს თქვენით მივხვდებით, რომ გასქელდება, ესე იგი მზად არის. შემდეგ გადავაკრათ ცელოფანი კონტაქტურად, კარგად და ვაცადოთ გაციება. ახლა უკვე გადავიდეთ ცომის მომზადებაზე, რომელიც გამოდის ძალიან გემრიელი, თან ძალიან ფხვიერი. ასე როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად ვაფხვიერებ ცომს. დაგვჭირდება 750 გრამი ფქვილი, 300 გრამი კარაქი, ოთახის ტემპერატურის კარაქი, 150-დან 170 გრამამდე შაქარი, მწიკვი მარილი, 2 შეკვრა ვანილი, 1 სუფრის კოვზი ლიმონის წვენი, 1 კოვზი და კიდევ ნახევარი სოდა, 160 გრამი არაჟანი და 6 ცალი კვერცხის გული. ყველაფერი არაჟანის და კვერცხის გარდა ერთად გააფხვიერეთ, შემდეგ გადაურიეთ კარგად და მიიღებთ ზუსტად 1,5 კილო ცომს. გავყოთ 500 გრამებად და შევინახოთ მაცივარში დაახლოებით 9 საათი ან 40 წუთი. ახლა უკვე ჩემაცომა რადგან დაისვენა, გადავალმე ბეზეს მომზადებაზე. მთლიანობაში გვაქვს 9 ცალი კვერცხის ცილა, ამიტომ 3 კვერცხის ცილა ავიღოთ თითო ფირფიტისთვის. 3 ცალი კვერცხის ცილა ავიღოთ, დავამატოთ 150 გრამი შაქარი, დავამატოთ 1 ჩაის კოვზი ლიმონმჟავა და 1 სუფრის კოვზი სიმინდის სახამებელი. კარგად გამუდმებით მიქსერით ურიეთ, რომელ ჭურჭელშიც ამზადებთ ბეზეს, არ იყოს სველი, უნდა იყოს კარგად მშრალი და არ იყოს წყლის წვეთები. ასე ბეზე აუცილებლად კარგად ამოვა. და კიდევ კვერცხის ცილა იყოს აუცილებლად ოთახის ტემპერატურის. როგორც ნახეთ, ცომი უკვე გავაბრტყელე. ახლა უკვე გადავიტან ბეზეს და გამოვაცხობ ღუმელში დაახლოებით 130-დან 140 გრადუსზე. მივაცხობ მხოლოდ ქვედა წვით და დაახლოებით დასჭირდა 40-დან 50 წუთამდე. ჩვენი ფირფიტები უკვე ყველა მზად გვაქვს და ახლა უკვე გადავალ კრემის საბოლოო დასრულებაზე. გადავიტან ოთახის ტემპერატურის 200 გრამ კარაქს, 1 შეკვრა ვანის და ჩვენს წინასწარ მომზადებულ ფაფას. ყველაფერს ერთად კარგად გადავურებთ და უგემრელესი კრემი მზად არის. გამოდის ძალიან რბილი და ბევრ რამეში შეიძლება ამ კრემის გამოყენება. მოკლედ აწყობა უკვე ყველა მიცით. მე გამოვიყენებ აქ მალინას, რაც სახში მქონდა. თან ძალიან მოხდა. მოკლედ უკვე გავედი ბოლოსკენ და სულ ეგ იყო რა. მეტი სათქმელი აღარაფერი მაქვს. ახლა დაგემშვიდობებით, თან ყველას წარმატებებს გისურვებთ, თუ მოგეწონათ ვიდეო, არ დაგაუწყდეთ სხვისთვის გაზიარება. ჯერ თუ ჩემი გვერდი არ გამოგიწერია, გამოწერა არ დაგაუწყდეს. რადგან ძალიან მაგარ, მარტივ და გემრიელ რეცეპტებს შემოგთავაზებთ. წავედი ახლა. გემრიელად მივირთვით.